Όρμωσε την σούπα, νεοδίδια. Ζούστα το όρμωσε την σούπα. Σαν μου δεν πήγαινε το σχήμα της εσές, αν πήγαινε να σε λέει όρμωσε την μια κοσκόδο. Να πούμε σώβε, εσύ. Α, εσύ είναι και μη τσχόρεμα, όρμωσε την αγιακή τσαβάξοβε, εσύ είναι και μη σάμπαρο. Იგი თავისი შემოქმედებითი გზის ერთგულია. ზალბაჩანაშვილისთვის შემოქმედებითი პროცესი თავდავიწყებას გულისხმობს, სადაც ფერებისა და საკუთარი მიგნებების პირისპირ დარჩენილს უკომპრომისოდ გადააქვს სტილოზე ყველაფერი, რაც უყვარს და რაც სტკივა. ნუ აქ არის ჩემი სამუშაო სიტუაცია ხედავთ. ეს აქ მთელი შემოქმედებითი პროცესი აქ ხდება განმარტოების მომენტში. და ეს იქნება ნახატები, აი შეხედეთ რა ხდება. მისი მხატვრობა მისავე შემოქმედებით ძიებებს, მოსაზრებებს, დამოკიდებულებებს ეფუძნება. ამიტომაც მისი შემოქმედება, როგორც ზალბაჩანაშვილის ავტოპორტრეტი, თავისი არსებობით გარკვეულ დამოკიდებულებაშია როგორც ყოფით, ისე მარადიულ სამყაროსთან. შემოქმედებითი პროცესები ითხოვს ხანდახან ჩემი ზღრმარწმენით და გაგებით, რაღაც ჩარჩოებს მიღმა გაღწევას. რაღაცა ახალი რეალობის შექმნას. მისი მხატვრობა მისავე შემოქმედებით ძიებებს, მოსაზრებებს, დამოკიდებულებებს ეფუძნება. ამიტომაც მისი შემოქმედება, როგორც ზალბაჩანაშვილის ავტოპორტრეტი, თავისი არსებობით გარკვეულ დამოკიდებულებაშია როგორც ყოფით, ისე მარადიულ სამყაროსთან. რა მაინტერესებს და რა მაღელვებს მე? ჩვენამდე იყვნენ უთვალავი ადამიანები, რამდენი სიყვარული, რამდენი დინასტია, რამდენი შთანთქა მარადისობამ და მარადიულობამ საერთოდ. ცივილიზაციები გაქრნენ რამდენადაც ამობენ. ალბათ მორიგი ცივილიზაცია ვარ და ჩვენს გავქრებით არა და რა ქმნის ამ სამყაროს, ჩვენ ცივილიზებულ სამყაროს რა წარმოქმნის და მე რა სმი აქვს და სადმინის რა არის ეს მომძრავებელი ძალა, ყოვლის მომცელი უკიდაგანო ძალა. აი ამ რაღაცებს ვეპოტინები, გესმით? ალაზე მეტად მომწონს და მიყვარს აი ეს სული საღებავების სული და ფიშლების სული. და ეს პალტრა, პალტრა, ახეთრა კარგი რამე. მე მე ამ ყველაფერს ნელ-ნელა მოუხედავ, ფერებს ვაქციო და გადავიტან ნამუშევარზე. ფილიფერი მიყვარს ძალიან, მზისფერი. მზისფერი, მიწისფერი, ხორბლისფერი მიყვარს ძალიან, აი ოქროსფერი. თბილი მიწ, ნახეთ რა ფერია. შემოქმედებითი პროცესის მომენტში ისეთი დაუჭერელი მომენტებია, რომ ის თუ ზუსტად განსაზღვრე ეს მაშინ რაღა ხელოვნება გამოდის. ძალიან რთული პროცესია. ისეთი მომენტია, როდესაც თავს კარგავ და შენ თავი თითქმის ბოლომდე არ გეკუთვნის შენ. აი ეს ხდება, ჩემთან ასე ხდება ყოველ შემთხვევაში. ვცდილობ, რომ ხელოვნებად ვაქციო ჩემი სული და ჩემი იმაზე დამყარებული, იმ საფუძვლებზე დამყარებული ჩემი გზა. ამბობს, რომ საქართველოში ყველაფერი არსებობს იმისთვის, რომ ხელოვანმა საკუთარი გზა იპოვო და ხელოვნების უკიდეგანო სივრცეში თავი დაიმკვიდრო. დღევანდელი დღით ვსუნთქავ, დღევანდელი სამყაროს მაჯისცემით ვცხოვრობ და ის ჩემი ნიჭი ინტერპრეტირდება ასეთ რა და რაც კეთდება ბუნებრივად, რეალიზებას რაც ვაკეთებ. მე მიმაჩნია ეს არის სრულიად თანამედროვე, მაგრამ თანამედროვე არ უნდა იყოს ხელოვნურად, რომ აი ამბობენ რომ ევროპაში წადი, ის ნახე, ეს ნახე. ნებაიბოძუნდა ჩამოვიდნენ და ჩვენ გნახონ კაც. რატო უნდა ჩავთვალოთ, რომ ისინი უფრო კარგები, მაგრები და ნიჭიერები არიან მაინც და მაინც? მე მიმაჩნია, რომ არანაკლები ნიჭიერი მხატვრები საქართველოში არიან და არ არის აუცილებელი წავიდა და აი რა გააკეთა ევროპაში. მე ძალიან მიყვარს სამყარო, ევროპაც და იქაური მხატვრებიც, მაგრამ საკუთარი თავი უფრო მეტად მიყვარს ჩემი ქვეყანა და თქვენ. მე აქ ვახერხებ ამას. ჩამოვიდნენ, იქნებ ძალიან გაუკვირდეთ ჩვენ რას ვაკეთებთ, არა?
და ამისთვის საჭიროა უნდა გიყვარდეს შენი გარემო. თუ მიყვარს მე ქვეყანა, თუ მიყვარს მე ადამიანი, აქედან ვიწყე მე ამოძრავებას, როგორც მხატვარი, როგორც პიროვნება და როგორც შემოქმედი. Და სულიად საკმარის საფუძვლები გვაქვს ჩვენ, რომ სერიოზული ხელოვნებაც განვავითაროთ და ჩვენ ნიჭი წარმოვაჩინო და არ ჭირდება სადაც ქექვა იქ და იქ და იქ. იმიტომ რომ ყველაფერია შემოქმედისთვის, რომ განავითარო, განახორციელო, შემოქმედად გარდაქმნა, გარდაქმნა და შემოქმედებით წვაში. ყველაფერია ჩვენთან. ამბობს, რომ მისი მხატვრობა პირველ ყოვლისა აკადემიური მხატვრობის პრინციპებზეა დაფუძნებული. მისი შემოქმედება აღიქმება როგორც ერთ-ერთი ყველაზე უფრო უნიკალური. ზალბაჩანაშვილის თქმით, მისი ნახატები თავისი არსით გამომხატველია მხატვრის შთაგონებისა და იმ ასოციაციური სამყაროსი, რომლის მთავარი კრედოც სიყვარულია. თუ საინტერესოა ის, რომ ამ შემოქმედებით პროცესს რა საფუძველი აქვს, მე მის მიხედვით გაჩვენეთ თქვენ აკადემიის პირველ რა საფუძველებზე მოდივარ. სმით, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ მხატვარმა თუ ხატო არ იცის, მაგარი კარგი ხატვა თუ არ იცის. კომპოზიციის შეგრძნება თუ არ აქვს. ანუ რეალისტურად თუ ძლიერი არ არის და ბუნებას ვერ აბაზავს მაღალ დონეს და ნიჭიერი არ არის. მას რაც არ უნდა დააშენოს ზემოდან შენობა, ის უკვე აღარ იქნება, ის კიდევ ძალიან ფუკე და ადვილად დაშლადი იქნება. მაგრამ თუ საფუძველი არის, რომ ხატვა იცი, კომპოზიციის შეგრძნება გაქვს, აუცილებლად შემოქმედებასაც განავითარებ. ჩემი მთავარი სათქმელი არის ის, რომ ადამიანი დარჩეს სუფთა, ალალი და ღმერთთან კავშირში იყოს. და რომ როგორც ფოთოლი ვიცით, რომ არც ერთი ფოთოლი ერთმანეთს ზუსტად არ აგავს, არც ჩვენ არც ერთი ერთმანეთს ზუსტად არ აგავართ. მაგრამ ახლა მოგერთმა გაგოჩინა ასეთები, გესმით, ეს ჩვენ ვართ ყველანი სათავად უნიკალური ადამიანები. და ყველა ადამიანში კიდე არის თავისებური ნიჭი. ეს უნიკალურობა უნდა შეინარჩუნო და თვითმყოფადობა უნდა გადმოსცე და ასე დაღვარო შენი შინაგანი სამყარო. ეს არის მთავარი კრედო ჩემთვის. შენი სათქმე მხოლოდ შენთვის დანიშნული სათქმელი უნდა თქვა ხელოვნებაში, ასეთ შემთხვევაში. ცხოვრებაში და მეტყველეს ხელოვნებაში. მე ძალიან მარტივი გზა ვირჩიე. არა პრიმიტიული, არამედ ძალიან მარტივი და უბრალო. მე ვინც ვარ? ზალბაჩანაშვილი, სალომეს და პეტრეს შვილი, იმ სოფელში, იმ სახლში, იმ დინარეზე, იმ ტყეში გაზრდილი, დაბადებული და განვითარებული. აი ის ხო ცოცხლობს და სულთავს ჩემში. აი ის უნდა გადმოხარო, ის უნდა მოეტანო. ეს ჩემი უნიკალური ერთადერთი სამყარო. არ მყოლი ასე ვთქვათ კუმირი ხელოვნებაში. ან სახვით ხელოვნებაში ასე ვთქვათ კუმირი, ან მისაბაძი მაგალითი. ბევრია ასეთი და იმიტომ არ მყოლია. ყველა დიდი მისაბაძი მაგალითი ჩემთვის არის ბუნება, თვითონ ბუნება გესმით. ბუნება თვითონ გიბიძგებს, რაზე განავითარო. მე ჩემ თავს როგორც ხატავს უწოდებდი მეოცნები რეალისტს. მე რეალისტი ვარ. მე აბსტრაქცია ხელოვნება ცორნება და წერონდა თქვან რას ნიშნავს, რომ ჩემთვის აბსტრაქცია არ არის ის განზომილება და ის სადაც მეუგზნობ თავს როგორც თევზი წყალში. არა. აუცილებლად კარკასი უნდა იყოს, რაღაც იდეა უნდა იდოს, ტილოს და მე უკიდურესი განზოგადება, აბსტრაგირებამდე განზოგადება ეს პროცესია. ამიტომ რო არესმით ჩემი ამობენ რომ აბსტრაქციონისტია და ამგარ არა ვარ მე აბსტრაქციონისტი. მე რეალისტი ვარ, მე მეოცნები რეალისტი ვარ. ჩემი სურათები ტკივილებით სავსეა და შინაგანი დრამით სავსეა. და როგორ შეიძლება აბსტრაგირებულად მე ეს გავაკეთო? მე მიმაჩნია რომ მხატვარი მხატვარი არ არის თუ თავს საკუთარი კომპოზიცია არ აქვს. მე მაქვს ჩემი კომპოზიცია, ჩემი კრედო, გნებავთ ჩემი კონცეფცია, რაც ნიშნავს იმას, რომ სადღაც იწყება ჩვენი ცხოვრება და აუცილებლად მივდივართ ღმერთთან და სისუფთავესთან. ჩემთვის ეს თეთრი, აი ეს თეთრი, ხშირად წრიული სახით არის, აი შეხედეთ ახაც კი ეს თეთრი, წრიული სახით. ეს არის სიწმინდის, აი როგორ გითხრათ, სისუფთავის, სიყვარულის, ღმერთის სიმბოლოა რა. და ყველაფერი მიისწრაფის იქითკენ. ხელოვნება შესაძლოა მოითხოვდეს რისკს, გარკვეული ფაქტორების გათვალისწინებას, თუმცა მხატვრის თქმით არსებობს უმთავრესი: შინაგან სამყაროსადმი გულწრფელობა და ადამიანებისათვის სიყვარულის გაზიარება,
რომელიც ყველაზე უფრო უპირატესია. ამიტომაც მიაჩნია, რომ დროსა და სივრცეში თუ კი შეიძლება შემოქმედება რჩებოდეს ერთგვარ ღირებულებად, პირველ ყოვლისა სწორედ ამ უპირატესის დამსახურებით. მე მაქვს ჩემი კრედო, ცხოვრებისეული კრედო. მე სიყვარულის მჯერა ამ ქვეყანას ყველაზე მეტად. სიყვარულის ძალის მჯერა, სიყვარულის ძალა ის არის უძლეველი ძალა. სწორედ ეს არის ღმერთის, ღმერთთან მაშინ ახარ კავშირში. კომპოზიციაში მაქვს ეს ჩადებული. ანუ მე ვაკეთებ ყოველთვის ჭიშკარს, კარიბჭეს. მარადიული სამყაროსკე და ჩემ კომპოზიციებში ეს დომინირებს და ამით იქნება განსხვავებული ჩემი ხელოვნება სხვა მხატვრებისგან. მე დარწმუნებულია რომ გავაწლები მრავალი წელი ჩემი აზრით როგორც უნიკალური კომპოზიციები საკუთარი ძალიან თვითმყოფადი მხატვარი და პიროვნება ასე წარმოგდგენ მომავალთაობის წინაშე ასე. არა ისე როგორც გამოდელი მოდური მხატვარი ან ფული შოვერიშო ან იქ პოპულარი არა. ეს ყველაფერი სისულელია. მარადიულობა არის ღმერთი, სიყვარული და სისუფთავე და ეს კონცეფცია მოცემული ჩემ შემოქმედებაში და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, აბსოლუტურად, თუ დედამიწაზე სიკეთე მაინც იმარჯვებს, თუ სიკეთე უყვართ, თუ პატიოსნება და თვით შინაგანი სიფაქაზე რაიმე ფასეულობას წარმოადგენს, აუცილებლად 1200 წლის შემდეგ ჩემი შემოქმედება როგორც ძალიან სერიოზული ზრუნველობა ისეთმა წარმოადგენს. იგი თანამედროვე მხატვარია. თავისი ორიგინალური ხელწერით შესრულებული ფერწერული ტილოებით ის ახდენს დემონსტრირებას იმ მისწრაფებებისა თუ გავლენებისა, რომელიც ზაალბაჩანაშვილის ემოციურ და სულიერ მდგომარეობას განსაზღვრავს. მისი ბედნიერებაც სწორედ ამაშია. სიყალბისა და შელამაზების გარეშე გადმოსცეს ყველაფერი ის, რასაც თანამედროვეობის პულსაცია აძლევს. ამიტომაც ზაალბაჩანაშვილის შემოქმედება როგორც ერთ-ერთი ყველაზე უფრო თვითმყოფადი და ორიგინალური ხელოვნება წარმოადგენს ერთგვარ რეალისტურ სურათს სამყაროზე, სადაც ჯერ კიდევ სიყვარული ბატონობს.